მოგესალმებით. ეთერშია გაეროს გლობალური შეთანხმების საქართველოს ქსელის რუბრიკა ბიზნესსა და ევროკავშირთა საუბრები, რომელიც დაფინანსებულია USA-სა და შვედეთის მიერ. მიმდინარე კვირაში ევროპის დღეს აღნიშნავთ საქართველოში და წინა წლებთან შედარებით წელს ამ დღეს კიდევ უფრო დიდი დატვირთვა და მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისთვის. საქართველო ევროპის დღეს ხვდება ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსით. საქართველო ევროკავშირის ურთიერთობები 91-92 წლებში დაიწყო. განსაკუთრებული თარიღები აღნიშნულ ურთიერთობაში არის. 2016 წელი საქართველოსა და ევროკავშირ შორის ასოცირების შეთანხმება შევიდა ძალაში. 2017 წელი საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროკავშირის შენგენის ზონაში უვიზოდ მიმოსვლის რეჟიმი ამოქმედა. 2022 წელი საქართველოს განაცხადი გააკეთა ევროკავშირში გაწევრიანების თაობაზე და ევროპული საბჭოს გადაწყვეტილებით ქვეყანას ევროპული პერსპექტივა მიენიჭა. 2023 წელი ევროპულმა საბჭომ საქართველოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მიანიჭა. როგორც საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ვებგვერდზე ვკითხულობთ, ევროკავშირის მიზანია საქართველო იყოს ძლიერი, წარმატებული და დამოუკიდებელი პარტნიორი, რომელსაც საკუთარი მოქალაქეებისთვის უკეთესი შესაძლებლობების შეთავაზება შეეძლება. აღნიშნული მიზნის მისაღწევა და საქართველოში რეფორმების მხარდასაჭერად ევროკავშირი ჩვენს ქვეყანაში 130-ზე მეტ პროექტს ახორციელებს. პროექტები ხორციელდება სხვადასხვა პარტნიორების მიერ, როგორიც არის სამოქალაქო საზოგადოება, საერთაშორისო ორგანიზაციები, კერძო კომპანიები, საქართველოს მთავრობა და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მთავრობები. საქართველოსთვის ევროკავშირის მიერ გამოყოფილი ყოველწლიური საგრანტო დაფინანსება კი 120 მილიონ ევროს აღემატება. დღეს საუბრობთ ევროკავშირის მხარდაჭერით საქართველოში მიმდინარე გაციფრულების პროგრამაზე. ჩვენი სტუმრები დღეს იქნებიან ნინო სამბელიძე, გაციფრულების პროგრამის მენეჯერი, ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში და მარიამ გულიაშვილი, პროექტის სოფლის გაძლიერება ციფრული ჩართულობის გზით საკომუნიკაციო ოფიცერი. ნინა, მარია, მოგესალმებით, დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღეს გსტუმრობთ გადაცემაში. პირველ რიგში გილოცავთ ევროპის დღეს. ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია, როგორც აღნიშნე წინა სიტყვაში, და ევროპის ევროკავშირის მხარდაჭერით საქართველო ძალიან ბევრ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და თითოეულ მოქალაქეზე მოქმედებს დადებითად. ნინო, თქვენგან დავიწყებ პირველი კითხვით, კონკრეტულად გაციფრულების პროგრამაზე რომ მოგვიყვეთ, რას გულისხმობს ეს პროგრამა, ვინ არის სამიზნე ჯგუფები და ჩვენი ქვეყნის განვითარებას როგორ უწყობს ხელს? დიდი მადლობა სალმა პირველ რიგში მოწვევისთვის. კი ბატონო, თქვენ ძალიან კარგად მიმოიხილეთ ზოგადად ჩვენ სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოსთან და გაციფრულება გახლავთ ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტული სექტორი მომავალი 4 წლის განმავლობაში საქართველოსთან თანამშრომლობის ფარგლებში. ჩვენ ეს პროგრამა დაამტკიცეთ შარშან 2023 წელს, მთლიანი მოცულობა გახლავთ 24 მილიონი ევრო და ძირითადი მთავარი 4 კომპონენტი გახლავთ შემდეგი. პირველ კომპონენტის ფარგლებში ჩვენ ფოკუსირდებით იმაზე, რომ შევამციროთ საქართველოში ციფრული უთანასწორობა, ანუ მაქსიმალურად მოახდინოთ ინტერნეტიზაცია სოფლად, მაღალმთიან რეგიონებში. მარიამი შემდეგ უფრო დეტალურად ისაუბრებს ამ კომპონენტზე. მეორე კომპონენტის ფარგლებში ვცდილობთ, რომ გავაძლიეროთ ზოგადად ციფრული უნარები საზოგადოებაში, ასევე გადავამზადოთ მაღალი ტექნოლოგიის სპეციალისტები და განსაკუთრებული აქცენტი აქვს ქალების და გოგონების გაძლიერებაზე ციფრულ ინდუსტრიაში. ჩვენ ვცდილობთ, რომ მათ ვასწავლოთ ეს უნარები და ასევე ხელი შევწყოთ მათ დასაქმებას ამ სექტორში. მესამე კომპონენტი არის მთლიანად ფოკუსირებული კერძო სექტორზე, უშუალოდ მცირე და საშუალო ბიზნესის გაციფრულებაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რეგიონში საქართველო მაინც ჩამორჩება ბიზნესის გაციფრულების მხრივ და ამიტომ სხვადასხვა ინსტიტუტებთან თანამშრომლობით ჩვენ ვცდილობთ ხელი შეუწყოთ კერძო სექტორის გაციფრულებას, რომ ისინი დაეწიონ ეს, რა ვთქვა, თანამედროვე ტრენდს ამ მიმართულებით. ამ კომპონენტში ასევე ფოკუსირდებით კრეატიული შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარებაზე, რამაც უნდა შექმნას ეკონომიკური აქტივობა ადგილობრივ დონეზე და ასევე შექმნას სამუშაო ადგილები. აქაც აქტიურად თანამშრომლობთ არასამთავრობო ორგანიზაციასთან და მთავარი
აქცენტი გვაქვს იმაზე, რომ შედგეს თანამშრომლობა მუნიციპალიტეტს, კერძო სექტორს და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის. ხოლო მეოთხე ყველაზე დიდი კომპონენტი გახლავთ ზოგადად საქართველოს მხარდაჭერა, გაციფრულების რეფორმის და პოლიტიკის მიმართულებით. მოგეხსენებათ, არსებობს უამრავი სამართლებრივი აქტი, რაც უნდა მიიღოს საქართველომ, რომ უფრო დაუახლოვდეს ევროკავშირს და ეს ჩვენი ტექნიკური დახმარება მოიცავს სხვადასხვა ინსტიტუტის, სამინისტროს, სააგენტოს ტექნიკურ მხარდაჭერას, იქნება ეს სტრატეგიის მიღება, კონკრეტული სამართლებრივი აქტების შეფასება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ზოგადად სამიზნე აუდიტორიას, კომპონენტებიდან გამომდინარე ჩვენ მოვიცავთ მთლიანად საქართველოს, ასევე განსაკუთრებული აქცენტი გვაქვს კერძო სექტორზე, როგორც აღნიშნე გოგონებზე და ქალებზე და უნარების მიმართულებით ჩვენ ასევე თანამშრომლობთ საგანმანათლებლო დაწესებულებებთან და ნებისმიერ ადამიანს ასაკის მიუხედავად, ვინც დაინტერესებულია ციფრული უნარების გაძლიერებით, შეუძლია მონაწილეობა მიიღონ ამ პროექტებში. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ხელმისაწვდომობა აქვს როგორც გოგონებს, ასევე ქალებს, ან ქალმეწარმეებსაც არის მათ შორის აქცენტი გაკეთებული. ეს ყველაფერი, როგორც აღნიშნეთ, თან ხელს უწყობს ჩვენს ქვეყანას ევროინტეგრაციის პროცესში, ანუ ევროკავშირთან აღებული ვალდებულებების ეროვნულ კანონმდებლობაში დანერგვის მიმართულებით. კიდევ რომ განმარტოთ, აი როგორ გვეხმარება აღნიშნული პროგრამა, გაციფრულება, ქვეყნის ეკონომიკური განვითარება ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესში? კი ბატონო, როგორც მოგიხსენებათ, ევროკავშირს აქვს ერთიანი ციფრული ბაზარი, შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ყველა ის ქვეყანა, ვისაც უკვე აქვს კანდიდატის სტატუსი, ეტაპობრივად დაუახლოვდეს ევროკავშირს. აქ არის მთელი რიგი საკანონმდებლო აქტები, კანონები, სხვადასხვა პოლიტიკის დოკუმენტი და სტრატეგიები, რომლებიც ასევე ვრცელდება საქართველოზე და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის პირველ რიგში ინფორმირება საზოგადოების, თუ რა არის ეს, რას მოიცავს და შესაბამისად საკანონმდებლო აქტების მიღება, მათი დაახლოება, აი მაგალითად გაციფრულების მიმართულებით ყველაზე აქტუალური დღესდღეობით არის ეგრეთ წოდებული Digital Service Act, ანუ ციფრული მომსახურების აქტი, რომელიც უკვე მიიღო ევროკავშირმა და რომელიც ფაქტიურად არეგულირებს გაციფრულების სერვისებს, ასევე ხელოვნურ ინტელექტს, რომელიც დღესდღეობით დიდი გამოწვევაა და ჩვენ როგორც გვაქვს ინფორმაცია, ეს კანონი ასევე სავალდებულო გახდება საქართველოსთვის, რაც მოიცავს იმ რისკებს შემცირებას, რაც დაკავშირებულია ზოგადად გაციფრულებასთან. ხო, ჩვენ აქ საუბრობთ თქვა იგივე პირადი მონაცემების დაცვასთან, თქვა ადამიანის ფუნდამენტალური უფლებების ხელშეუხლებლობასთან. ანუ ძალიან ბევრი რეგულაცია, ესე რომ ვთქვა, რომელთანაც დაახლოებისთვის საჭიროა ეს ტექნიკური დახმარება, ევროპული გამოცდილების გაზიარება და განსაკუთრებით იმ ქვეყნების გამოცდილება, რომელსაც მსგავსი სისტემები ჰქონდა. წარმატებით დანერგა. კი, კი. ეს ყოველთვის ყველაზე ეფექტურად მუშაობს, განსაკუთრებით როცა ვსაუბრობ თუნდაც ბალტიისპირეთის ქვეყნებზე, ცენტრალურ ევროპის ქვეყნებზე და ასე შემდეგ. მადლობა ნინო. მარიამ, თქვენთან გადმოვალ, შემდეგი კითხვით უფრო მეტი რა გვიამბობთ პროექტის შესახებ. როგორ არის ჩართული ბიზნეს სექტორი, კონკრეტულად მცირე და საშუალო ზომის საწარმოები, უფრო მეტი რა გვიამბობთ, ვინ არის სამიზნე ჯგუფი და რა შედეგები მოიტანა აღნიშნულმა პროექტმა აღნიშნული სამიზნე ჯგუფისთვის? მოგესალმებით, მადლობა გიგრძით მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. სანამ უშუალოდ მეწარმეობის სექტორზე გადავალ, მანამდე მოგახსენებთ, რომ სოლიდარობის ფონდი PL საქართველოში ევროკავშირის მხარდაჭერით ახორციელებს პროექტს სოფლის გაძლიერება ციფრული ჩართულობის გზით ესტონურ პარტნიორ ორგანიზაციასთან, e-governance academy-სთან პარტნიორობით. აღნიშნული პროექტის მთავარი მიზანს წარმოადგენს საქართველოს სოფლებში ინტერნეტთან წტომის უზრუნველყოფა, ანუ ციფრული უთანასწორობის დონის დაძლევა ქალაქსა და სოფელს შორის საქართველოში. აღნიშნული პროექტის სამიზნე რეგიონები არის იმერეთი, გურია, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი. თუმცა ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ პროექტის აქტივობები დაგეგმილია არა რეგიონულ ცენტრებში, არამედ უშუალოდ სოფლებში. ანუ პროექტი გეგმავს საკუთარი განხორციელების პერიოდში საქართველოს 200 სოფელში შექმნას ინტერნეტთან წვდომის წერტილები, ამასთანავე გარკვეულ სოფლებში შექმნას ციფრული ჰაბები და ამასთანავე პროექტს აქვს ძალიან საინტერესო კომპონენტი, რაც გულისხმობს იმას, რომ მოსახლეობა შესთავაზოს სხვა
ტიპის აქტივობა ციფრული წიგნიერების დონის ამაღლებასთან მიმართებით. ასევე მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ ეს პროექტი წარმოადგენს პროექტ Login Georgia-ს ეგრეთ წოდებულ გაგრძელებას, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ბიზნესს ვისახავთ, მიუწვდეთ იმ სოფლებს, რომლებიც Login Georgia-ს ფარგლებში ვერ დაიფარა, ანუ სხვადასხვა ობიექტური მიზეზების გამო ვერ მოხდა სათანადო წვდომის უზრუნველყოფა ინტერნეტთან. რაც შეეხება უშუალოდ კერძო სექტორს, როგორც სამიზნე ჯგუფს, ჩვენი პროექტის პირდაპირი მნიშვნელობით სამიზნე ჯგუფს წარმოადგენს ამ პროექტის განსაკუთრებით მცირე და საშუალო მეწარმეობა ადგილობრივ დონეზე. გამომდინარე იქიდან, რომ მოგეხსენებათ, თანამედროვე სამყაროში მნიშვნელოვანი არის მეწარმეობის სფეროში თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება, სხვადასხვა ინტერნეტ სერვისების მოხმარება. შესაბამისად, იმ სივრცეებში, სადაც ჯერ კიდევ არ არსებობს სატელეკომუნიკაციო ინფრასტრუქტურა, ამ ინფრასტრუქტურის მშენებლობის და ასევე ციფრული წიგნიერების განვითარების გზით, ჩვენ ვეცდებით უფრო მეტად მარტივი და ხელსაყრელი გარემო შექმნათ ადგილობრივი ბიზნესის განვითარებისთვის. ჩვენ ვაპირებთ მიწვდეთ მცირე და საშუალო ბიზნესის ყველა სეგმენტს, აქ საუბარი არის არამხოლოდ რეგისტრირებულ ბიზნესზე, არამედ მაგალითად სოფლებში არსებულ მცირე ტიპის მაღაზიებზე, კვების ობიექტებზე, მცირე ტიპის ფერმერულ მეურნეობებზე და ამასთანავე პროექტის მიზანს წარმოადგენს ასევე ადგილობრივ მოსახლეობასთან ძალიან მჭიდრო კავშირის დამყარება, როგორც არის ადგილობრივ სათემო ორგანიზაციებთან ურთიერთობა. პროექტს აქვს ასევე სოციალური შინაარსი, რაც გულისხმობს, რომ ჩვენი მიზანია უზრუნველყოთ სხვადასხვა უფლებრივად მოწყვეტილი ჯგუფების მისაწვდომობა ინტერნეტთან, როგორც არიან ქალები, ბავშვები, ხანდაზმული მოსახლეობა, სოციალურად დაუცველი ადამიანები. ამასთანავე აქვე ვისარგებლობ შემთხვევით და მინდა დავაანონს, რომ 7 ივნისს გამართება პროექტის საპრეზენტაციო ღონისძიება, თუმცა არა თბილისში, არამედ ჩვენს ერთ-ერთ სამიზნე გეოგრაფიულ არეალში, გურიაში, კერძოდ ოზურგეთში, და ძალიან გაგვიხარდება, თუ ადგილობრივი მოსახლეობა ჩვენთან ერთად გაატარებს ამ დღეს, რადგან გარდა უშუალოდ პროექტის პრეზენტაციისა, სხვადასხვა ტიპის სახალისო აქტივობა იქნება შეთავაზებული დამსწრეთათვის. აი, როგორ ავრცელებთ ინფორმაციას, როგორ უნდა მიწვდეთ ბიზნეს სექტორს, გაგებინოთ იმ დასახლებულ რეგიონებში, რომ მათ შეუძლიათ რომ ჩაერთონ ამ პროგრამაში და რამდენი საწარმო უკვე მოიცავით, რამდენს გეგმავთ რომ მოიცვათ ამ პროექტის ფარგლებში? კონკრეტულად პროექტის შედეგებზე განსაკუთრებით რაოდენობრივ მაჩვენებლებზე საუბარი ამ დროისთვის გამიჭირდება, ვინაიდან პროექტი სულ რამდენიმე თვეა რაც მიმდინარეობს და ჯერჯერობით მხოლოდ ადმინისტრაციული და ლოჯისტიკური მოსამზადებელი სამუშაო არის განხორციელებული, თუმცა სულ ცოტა ხანში უკვე პროექტი გადადის აქტიურ ფაზაში, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ უკვე რამდენიმე სოფელში გვექნება ინტერნეტთან წვდომის წერტილი უზრუნველყოფილი. რაც შეეხება ინფორმაციის გავრცელებას, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ უშუალო კავშირი ვიქონიოთ ადგილობრივ სხვადასხვა ინტერეს ჯგუფთან, როგორც შეიძლება იყოს მაგალითად ადგილობრივი მეწარმეთა ჯგუფი, სხვადასხვა ტიპის ასოციაციები, გაერთიანებები, ადგილობრივი სათემო ორგანიზაციები, და მაქსიმალურად დავაყნოთ ჩვენი აქტივობები ადგილობრივ საჭიროებებს, იმ გამოწვევებს, რაც ადგილობრივად არსებობს იმ გეოგრაფიულ არეალში, რაც მე უკვე ვახსენე. და როგორც ნინომაც აღნიშნა, თვითმართველობებთანაც თანამშრომლობთ და მათი საშუალებითაც მოხდება ინფორმაციის მიწოდება სამიზნე ჯგუფებისთვის. ნინა, თქვენ დაგიბრუნდებით, თქვენი სამომავლო გეგმები რა არის პროგრამასთან დაკავშირებით? რა გეგმები გაქვთ იმისთვის, რომ კიდე უფრო მეტი ადამიანი მოიცვა და კონკრეტულად მოქალაქეებზე როგორ აისახება თქვენი პროგრამის შედეგებს სამომავლოდ? კი ბატონო, ჩვენ ნებისმიერი პროგრამის დიზაინის დროს ჩვენთვის მთავარი არის ის, თუ რა ეფექტი აქვს ამ პროგრამას ქართულ მოქალაქეზე, ქართულ ადამიანზე და ისინი რა სარგებელს იღებს. ესე რომ ვთქვათ, შესაბამისად ყველა ჩვენი პროექტი, რომელიც ამ პროგრამის ფარგლებში გვაქვს, ანუ ყველა ამ პროექტს აქვს გაზომვადი ინდიკატორები, გაზომვადი რიცხვები, თუ რამდენ ადამიანს უნდა მივწვდეთ, კონკრეტულად რა შედეგებზე უნდა გავიდეთ, და ყველა პროექტი, მათ შორის ის პროექტი, რომელსაც მარია მიწარმოადგენს, ანუ ვალდებულია, ესე რომ ვთქვათ, ანგარიში ჩაგვაბაროს, მიიღწა თუ არა ეს მიზნები, ანუ იმ კონკრეტულ ადამიანებმა ზუსტად რა სარგებელი მიიღეს. ეს არ არის მხოლოდ რიცხობრივი მაჩვენებლები, არამედ ჩვენ ვაფასებთ ხარისხობრივ მაჩვენებელს, ხო? ანუ მაგალითად ტრეინინგი, რომელიც ჩავატარეთ, ან მაგალითად კომპიუტერი, რომელიც მივეცით, რომელიღაც კერძო, თქვა, საოჯახო ბიზნეს. ანუ რა მოხდა, თქვა, ერთი წლის მერე, ორი წლის მერე, კონკრეტულად როგორ განვითარდა ეს ბიზნესი და აი ამის გაზომვის პროცესში ვართ ყოველთვის. რაც შეეხება მომავალ გეგმებს, ეს პროგრამა გაგრძელდება 2027 წლამდე. ჩვენ გვინდა ძალიან დიდი აქცენტი
აქცენტი გავაკეთოთ ასევე ხელოვნური ინტელექტის განვითარებაზე, სტრატეგიის განვითარებაზე ქვეყანაში, ასევე როგორც big data-ს, ეგრეთ წოდებული big data-ს გამოყენებაზე, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველო როგორც რეგიონში, ასევე მსოფლიო მასშტაბით ჩამორჩება ამ მიმართულებით, ჯერჯერობით ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს სტრატეგია, პოლიტიკა თუ როგორ უნდა განვავითაროთ ეს სექტორი, მაგრამ ჩვენს გარშემო ხედავთ, რომ ეს არის მომავალი და შესაბამისად საჭიროებაც არსებობს და ეს ეხება არა მარტო ეკონომიკას, კერძო სექტორს, ეს მოიცავს სოფლის მეურნეობას, ენერგეტიკას, ნებისმიერ სფეროს. ამიტომ ჩვენ ეს რა ვთქვათ, ვართ მოლოდინის რეჟიმში, რომ ვნახოთ მზაობა მთავრობისგან ამ მიმართულების განვითარებისთვის და მობილიზებული გვაქვს რესურსები, რომ ხარი დაუჭიროთ შესაბამის სტრატეგიის განვითარებას და დანერგვას ქვეყანაში. დიდი მადლობა ნინო მარიამ, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს ვუსურვებ პროექტს. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი საწარმო ბიზნესი, რომელიც დღეს გვეყურებს, დაინტერესდება და მოგმართავთ აღნიშნული პროექტში ჩართვის მიზნით. ჩვენი დღევანდელი გადაცემა კი ამით დასასრულს მიუახლოვდა. როგორც საქართველოს ევროკავშირის ელჩმა ბატონმა პაველ ჰერჩინსკიმ გუშინ აღნიშნა, საქართველოს გემი ევროპისკენ დაძრული არის. შევინარჩუნოთ კურსი ევროკავშირისკენ და იმედი მაქვს, რომ მალე საქართველო ევროკავშირის დიდი ოჯახის წევრი გახდება. გისურვებთ მშვიდობას და ჩვენ კიდევ მომავალ კვირაში შევხვდებით.